Ulitivis საინფორმაციო გამოშვება. Დღის განმავლობაში განვითარებულ მოვლენებს მარნეული ტივის საინფორმაციო სამსახურთან ერთად მე ეკაერაძე და სალო სალახლი წარმოგიდგენთ. Салам майрам ჰარბინზე. Марნიენ ტელევიზიასთან კომანდასი ile birlikte ben Salo Salahlı ve ეკაერაძენი თეკნიმე ჯაი ხაბარ ბრახოშე ეფირდადერ. 11 ოქტომბერი საქართველოსი გლოვის დღეთ გამოცხადდა. Დღეს ადმინისტრაციულ შენობებზე ქვეყნის მასშტაბით სახელმწიფო დროშები დაშვებულია. 8 ოქტომბერს ბათუმში მომხდარ ტრაგედიას 9 ადამიანის, მათ შორის 3 არასრულწლოვანი სიცოცხლე ემსხვერპლა. თემაზე ნინო კერვალიშვილი მუშაობდა. Მიმდინარე წრის 8 ოქტომბერს ბათუმში 26 მაისის ქუჩაზე საცხოვრებელი ბინის ერთი სადარბაზო მთლიანად ჩამოიშალა. Გრევის შედეგად დაიღუპა 9 ადამიანი, მათ შორის 2 მცირეწლოვანი და 1 მოზარდი. Აღნიშნული ფაქტის გამოძიების შედეგად დადგინდა, რომ ბათუმში 26 მაისის ქუჩაზე მდებარე საცხოვრებელი კორპუსის პირველ სართულზე ერთ-ერთი ბინის მეპატრონემ ზებომ ბინაში სარემონტო სამუშაოებისთვის ხს და გს დაიქირავა. ბინის მესაკუთრის მითითებით და უსაფრთხოების წესის უხეში დარღვევით საცხოვრებელ ბინაში სამშენებლო სარემონტო სამუშაოები განხორციელდა, რამაც მიმდინარე წლის 8 ოქტომბერს საცხოვრებელი კორპუსის ერთი სადარბაზოს ჩამონგრევა გამოიწვია. Საცხოვრებელი კორპუსის ნგრევის ფაქტზე მიმდინარე გამოძიების ფარგლებში სამი პირი. Პირველ სართულზე მდებარე ბინის მესაკუთრე 1975 წელს დაბადებული ზბ, 1972 წელს დაბადებული ხს და 1992 წელს დაბადებული გს დააკავეს. დანაშაული 2-დან 10 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Თავრობის განკარგულებით 2021 წლის 8 ოქტომბერს ბათუმში 26 მაისის ქუჩაზე საცხოვრებელი კორპუსის ნგრევის შედეგად დაღუპულთა ხსოვნის საპატივსაცემოდ 11 ოქტომბერი საქართველოსი გლოვით დღეს გამოცხადდა. Გლოვის დღესთან დაკავშირებით საქართველოს მთელს ტერიტორიაზე შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველა ადმინისტრაციულ შენობაზე სახელმწიფო დროშები დაშვებულია. Batumda baş veren hadisə ilə bağlı 11 oktyabr Gürcüstanda matəm günü elan olundu. Bununla bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Carinin oktyabrın 8-də Batumun 26 may küçəsindəki mənzilin bir girişi tamamilə çöküb. Qəza nəticəsində 2 az yaşlı uşaq və bir yeni yetmə də daxil olmaqla 9 insan dünyasını dəyişib. Sözü gedən faktın araşdırılması nəticəsində Batumun 26 may küçəsində yerləşən yaşayış binasının birinci mərtəbəsindəki mənzillərdən birinin sahibi təmir üçün iki nəfər tutduğu bilinib. Mənzil sahibinin göstərişi ilə və təhlükəsizlik qaydalarını kobud şəkildə pozaraq, bu il oktyabrın 8-də çox mənzilli binanın girişlərindən birinin çökməsinə səbəb olan mənzildə tikinti və təmir işləri aparılıb. Yaşayış binasının çökməsi ilə bağlı aparılan araşdırma çərçivəsində 3 nəfər birinci mərtəbədəki mənzilin sahibi 1975-ci il təvəllüdlü şəxs, 1962-ci təvəllüdlü şəxs və 1992-ci il təvəllüdlü şəxs saxlanılıb. Cinayətlə bağlı 2 ildən 10 ilə qədər həbs cəzası nəzərdə tutulub. Hökumətin fərmanı ilə 8 oktyabr 2021-ci ildə Batumun 26 may küçəsindəki yaşayış binasının çökməsi qurbanlarının xatirəsinə 11 oktyabr Gürcüstandə matəm günü elan edildi. Yaz günü ilə əlaqədar olaraq Daxili İşlər Nazirliyinin bütün inzibat binalarında dövlət bayraqları endirilib. Arneulis Municipalitetis Saolko Saarchevno Komisiyam, Municipalitetis Mashtabit 22 Saarchevno Ubani Xelaxla Gadatvala, Ra Gavlena Muaxtina Adgilobriu Titmartolobis Archevnebis Shedegebze Ubnebis Xelaxla Gadatvlam, Amis Shesakheb Naxet Chveni Siujeti. Marneulshi Saarchevno Ubnebis Xmebis Gadatvla Dasrulda. Nomer 22 Marneulis Saolko Saarchevno Komisiyam, Municipalitetis Mashtabit 22 Saarchevno Ubni Shedegebi Xelaxla Gadatvala. Როგორც ამავე საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ანი ილურიძია ცხადებს, საარჩევნო უბნებზე ხმების გადათვლის შედეგები ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების საბოლოო შედეგებზე გავლენას არ მოახდენს. Სულ მარნეულის საოლქო საარჩევნო კომისიის მიერ გადათვლილია უკვე 18 და დღეს 4 22 საარჩევნო უბანი უმნიშვნელო ცვლილებები შევიდა უბნის მიერ შემაჯამებელ ოქმებში, პრაქტიკულად იდენტური იყო შედეგები დღევანდელი გადათვლის შედეგათაც, ძალიან უმნიშვნელო ცვლილებები განხორციელდა საერთოდ შედეგებში. მარნეულში საარჩევნო უბნების ხმების გადათვლა რამდენიმე დღის განმავლობაში ხმაურისა და დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობდა. ხშირად პროცესს ოპოზიციის ნაწილი პროტესტის ნიშნად არ ესწრებოდა.
Dremandel dres ganxeluli iqo da gadaxedili iqo garkveuli ubnebis shemajamebeli okmebi da gadatvlili iqo ubnebi. Iqo iseti ubnebi gadatvlili, romelits analogiuri sva ubnebzedats sva ubnebzedats etsi da ikive ase vtkvat mnishnelobis sadats aris batelebi uletsedebi magaritsats sedmetoba. Magram აღებული იყო მხოლოდ და მხოლოდ 4 უბანი. 2 უბანი იყო გადაცვლილი მთლიანად, 2 უბანი კი მარტო ბაცილი ბიულეტენებთან დაკავშირებით. ჩემი მოთხოვნა იყო თუ ანალოგიური სხვა უბნები, ძალიან ბევრი, თითქმის 80% ესეთივე უბნები, რომლებიც არიან, რატომ არ იცვლება? 9 ოქტომბერს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის რეკომენდაციით საალკო კომისიებმა შევარჩიეთ კიდევ რამდენიმე საარჩევნო უბანი, რომელიც ხელახლა გადავითვალეთ. თვლელები გამოვავლინეთ სხდომაზე, წილისყრით, საალკო კომისიის წევრებს შორის. სამწუხაროდ აღნიშნულ წილისყრაზე ბატონმა ელ გუჯაჩხიტუნიძემ, ნაციონალური მოძრაობიდან დროებითმა წევრმა განაცხადა უარი. მისი მხრიდან ჰქონდა მცდელობა პროცესისთვის ხელის შეშლას, რაღაცა გარკვეულ პროვოკაციებს, თუმცა შემდეგ, როდესაც მან ნახა როგორ მიმდინარეობდა პროცესი, ყველა ჩართულ მხარეს, მათ შორის ტელევიზიას, მათ შორის სადამკვირვებლო ორგანიზაციებს, ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ თვალყური ედევნებინათ აღნიშნული გადათვლებისთვის და ამ პროცესისთვის, შემდეგ ცოტა დამშვიდდა, თუმცა ჰქონდა ბევრი პრეტენზიები, რომელზეც მას პასუხი გავეცით. მაგალითად, ბათილი ბიულეტენების რაოდენობა გვაინტერესებდა, რატომ იყო ამდენი. მიუხედავად იმისა, რომ ბიულეტენს ჰქონდა რეგისტრატორის ბეჭედიც და ხელმოწერაც, ისინი ბათილ ბიულეტენებში აღმოჩნდნენ იმიტომ, რომ ჩავარდა ყუთში ანუ კონვერტოთ, ან ორი სახეობის ბიულეტენი ერთად ამოვიდა ორი ან მეტი. შესაბამისად, ასეთი ბიულეტენები იყო ბათილი. მიმდინარე წლის 2 ოქტომბრის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე მარნეულის მუნიციპალიტეტის მასშტაბით 1099 ამომრჩევლისთვის 90 საარჩევნო უბანი ფუნქციონირებდა. Marnie'nin 22 saylı daire seçki komisyasında səslərin yenidən sayılması başa çatdı. Ətraflı məlumat hazırladığım süjeti izləyə bilərsiniz. Marnie'lidə seçki məntəqələrdə səslərinin sayılması başa çatdı. Marnie'nin 22 saylı daire seçki komisyası bələdiyyə daxilində 22 seçki məntəqəsinin nəticələrini yenidən saydı. Eyni daire seçki komisyasının sədri Ani Ulricinin sözlərinə görə məntəqələrdə səslərin yenidən sayılmasının nəticələri yerli özün idarə etmə seçkilərinin yekun nəticələrinə təsir etməyəcək. Sul Marneulis Saulkos Arçevni Komisiyi. Marninin seçki daire komisyası tarafından 18, bugün de 4 əlavə olarak 22 seçki məntiqəsi sayılıb. Çox əhəmiyyətli dəyişikliklər də əlavə olundu. Nəticələr praktik olarak eyni idi. Bugünkü sayma nəticəsində də ümumi nəticədə çox əhəmiyyətli dəyişikliklərə yata geçirildi. Şedəqəbi Dğevandeli qadatulis şedəqat. Marninin seçki məntiqələrinin səslərin sayılması bir neçə gündür səsküy və mübahisə fonunda baş verir. Əksər hallarda müxalifətin bir hissəsi etiraz əlaməti olaraq prosesdə iştirak etmirdi. Bugün müəyyən məntəqələrin sayılması prosesi başa çatdı. Digər oxşar məntəqələrlə eyni əhəmiyyətə malik olan məntəqələr vardı. Mənim tələbim yenidən sayılması idi. Mənim üçün maraqlı olan 80% bu cür məntəqələrin nəyə görə sayılmamasıdır. Ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის რეკომენდაცია 9 ოქტომბერდან მერკეზ სეჩკი კომისიასының სედრინин თავსიესიле სეჩკი დაირელარი yine bir neçe seçki məntəqəsini seçdik və yenidən saydıq. Daire seçki komissiyaları arasında sayanları iclasda müəyyənləşdirdik. Təəssüflər olsun ki, sözü gedən səs vermədə Vahid Milli Hərəkatdan müvəqqəti üzvü cənab Elquca razılıq vermədi və iştirak etmədi. O müvafiq təbliğatlara cəhd edirdi, lakin o prosesi nəzərə yetirdikdən sonra bütün iştirak edən tərəflər, bunlar arasında televiziyanın, müşahidəçilərin, təşkilatların sayma prosesinə nəzər yetirməsinin mümkün olduğunu gördükdən sonra rahatlaşdı. Bakı sayılan bülletenlərinin əksəriyyətində qeydiyyatın imzası, yəni hər şey qaydasında olmasına baxmayaraq, bəzilərinin zərfsiz olması idi.
2 oktyabr yerli özün idarə etmə seçkilər zamanı Marnil Belediyesi üzrə 100.089 seçki üçün 90 seçki məntəqəsi fəaliyyət göstərirdi. Mardmeulelits archinebuli studentebi adgilobriu tvitmartolobisgan puladi jildos saxit tselitsatchi ertkhel 1000 lars miigeben. Ra kategoriis studentebi isargebleben agnishtuli servisit. Ame chesakheb nakhet chveni siujeti. Mardmeulis munitsipalitetis meria tsarmatebul studentebs tsakhalisebis miznit pulad jildos gatascems. Sasavlo tslis archinebit dasrulebis shemtkhovashi studentebi adgilobriu tvitmartolobisgan sachukrat 1000 lars miigeben. Գացեխება წარჩინებული სტუდენტების დაჯილდოებას მანდაც შევიტანეთ სულილებები განვისაზრეთ კრიტერიუმები კრიტერიუმები არის შემდეგი ყველა საგანში ვისაც აქვს არანაკლებ 95 ქულა დაჯილდოვდება 1000 ლარით ყოველ წლის ბოლოს ანუ დეკემბრის თვისთვის სხვადასხვა კატეგორიის სტუდენტებს მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიამ გზავრობის თანხას Tveshi 50 lar chaurizxavs. Studentebis dafinansebis 50 larit gzis dafinansebis proyektze shevitanet tsulileba kholot da kholot terminta gamartebashi ais tsulileba rom proyekt tverisargebleps an dafinansebit tverisargebleps studenti romerits aris pirvel kursis pirvel semestrze. Proyekti gzeldeba chovulobrivat 25 studentia რომელიც მიმართა მერიას და გახდა ბენეფიციარი ამ პროექტის და პირველი ჩარიცხვა უკვე მოხდა სექტემბრისთვის ჩარიცხვა და ჩარიცხვები ხდება ყოველთვის ბოლოს. აღნიშნული გადაწყვეტილება მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომაზე მიიღეს. Marnil'de uğurlu tələbələr meriyadan 1000 lari mükafat alacaqlar. Bununla bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Marnil Belediyesi uğur kazanan tələbələrə pul mükafat verəcək. Tədris ilini uğurla bitirən tələbələrə yerli özün idarə etmə tərəfindən hədiyə olaraq 1000 lari veriləcək. Uğurlu tələbələrin bir ildə 1000 lari məbləğində mükafatlandırmasına aid idi. Deməli, biz bunu 2020-ci ildən başlayacaqdıq, amma bəzi səbəblərə görə başlaya bilmədik, təəssüf ki, 2021-ci ildən itibarən isə artıq bunu start verdik və bu ilin sonunda uğurlu gəncləri mükafatlandırma prosesinə başlanılacaq. Deməli, burada kriterilər var. Kriterilər də odur ki, hər fəndən 95 bal və yuxarı olan tələbələr sayında heç bir önəm yoxdur. Bu, 50 nəfərdə ola bilər, 100 nəfərdə ola bilər, 500 nəfərdə ola bilər. Onları ildə bir dəfə 1000 lari dəyərində mükafatlandırma. Müxtəlif kateqoriyalı tələbələr Marnil Belediye Meri tərəfindən yol xərcləri üçün ayda 50 lari alacaqlar. Tələbələrin 50 lari yol puluna dəstəkdə sadəcə bir maddədə dəyişiklik etdik. Deməli, bu odur ki, sadəcə qeyd olundu ki, birinci kursun birinci semestrində oxuyan tələbələr, hansı ki qiymətə əsasən ayda 50 lari kömək alırlar, onlar birinci semestr bitənə qədər kömək ala bilməyəcəklər. Çünki hələ əllərində bir qiymət vərəqəsi yoxdur. Yəni, birinci semestri bağlamayıblar. Normal şəkildə proyekt yenə davam edir. Bu il 25 tələbə artıq sentyabr ayından itibarən ödəmələri aldılar. Yəni, aidəliləri kömək aldılar. Sözü gedən qərar Marnil Belediye Məclisinin iclasında qəbul edildi. Vəcər məsəvləbilistviz. Ასე ყველა ლიტერატურულ კონკურს, რომელიც Liberty Bank-ის მხარდაჭერით უკვე 5 წელია იმართება. კონკურსის მიზანი მასწავლებლის პროფესიის მხარდაჭერაა. დეტალები ჩვენი სიუჟეტი. Წერ მასწავლებლისთვის, ასე ყველა ლიტერატურულ კონკურს, რომელიც Liberty Bank-ის მხარდაჭერით უკვე 5 წელია იმართება. კონკურსის ფარგლებში მონაწილეები თავიანთ მოთხრობებში აღწერენ თანამედროვე სასკოლო ცხოვრებას, მასწავლებლისა და მოსწავლის ურთიერთობის სირთულეებს და მათი დაძლევის გზებს. კონკურსის მიზანი მასწავლებლის პროფესიის მხარდაჭერაა. ძალიან საინტერესოა, როგორ ხედავენ ჩვენი მწერლები იმ სასკოლო ცხოვრებას და იმ პრობლემებს, რაც ჩვენ საზოგადოებაში და სკოლაში არის. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ასეთი ლიტერატურული კონკურსი, რომელიც
დაიწერებოდა და რომლის ფარგლებში დაიწერებოდა მოთხრობები მასწავლებლებისთვის იქნებოდა ძალიან კარგი შესაძლებლობა ჩვენი მასწავლებლებისთვის და ჩვენი საზოგადოებისთვის დაგვენახა როგორია სკოლა თანამედროვე რა პრობლემები აქვს მასწავლებლებს რა პრობლემებია ზოგადად სასკოლო სივრცეში და სწორი ღირებულებების იმ აკადემიური ცოდნის პარალელურად რასაც ჩვენი მოსწავლეები იღებენ სკოლაში მიგვეწოდებინა ის ღირებულებები ის სწორი ღირებულებები რომელიც უნდა აღიაროთ რომ ჩვენ საზოგადოებას ნამდვილად სჭირდება Წელს გამარჯვებული ბესო პაპასკუა გახდა. მას სხვა პრიზებთან ერთად გენერალური სპონსორისგან ლიბერტი ბანკისგან 1000 ლარი გადაეცა. მოთხრობის სახელწოდება არის აირწინაღი და ასახავს მოსწავლისა და მასწავლებლის ურთიერთობას იმ რთული პანდემიური ვითარების ფონზე, რომელიც გვაქვს ბოლო დროს და რაღაცნაირად ამ პრობლემის დაძლევის გზაც არის. ნაჩვენები შეიძლება ითქვას და ფორმულა ერთგვარი, რომელიც ყოველთვის ერთია და რომელიც არის სიყვარული ისე, რა ვიცი, პროფესიის, ბავშვების და ზოგადად ადამიანების ერთმანეთსადმი სიყვარული. კონკურსის დაწესების დღიდან საინფორმაციო მხარდაჭერას ლიბერტი ბანკი უზრუნველყოფს. ოქროს სპონსორისგან 2021 წლის კონკურსანტებს სხვადასხვა ფულადი ჯილდო გადაეცათ. ჩვენი სტრატეგიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია მაღალი სოციალური პასუხისგებლობა, კორპორატიული სოციალური პასუხისგებლობა, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის ზრუნვა ისეთ საკითხებზე, სადაც ჩვენ ყველაზე მეტად საჭირონი ვართ და აქ მე გამოყოფდი განათლების მიმართულებას და კონკრეტულად ამ მიმართულების სფეროს პოპულარიზაციაში აქტიურად მონაწილეობას და შესაძლებლობის ფარგლებში მაქსიმალურ მხარდაჭერას. ახალი ლიბერტი ახალი ცხოვრებისთვის. ამ სტრატეგიის ფარგლებში ლიბერტი ბანკი კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულებით კიდევ ბევრი პროგრამის მხარდაჭერას გეგმავს. Müəllim üçün yazırım layihəsi Libert Bank tərəfindən 5 ildir ki, həyata keçirilir. Layihə ilə bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Müəllim üçün yazıram. Liberty Bank'ın desteği ilə 5 ildir keçirilən bir ədəbiyyat müsabiqəsinin adıdır. Müsabiqə çərçivəsində iştirakçılar öz hekayələrində müasir məktəb həyatını, müəllim-şagird münasibətlərinin çətinliklərini və onlardan çıxış yollarını təsvir edirlər. Müasir məktəb həyatını, taviyyənd mətxorobəbşi, axtərin tanəmətləri səskolo çıxovrəbəs. Masavləbilisə də masavləs ürtiyyətobi sirtulu əbs da mati dəzləviz qzəbs. Yazıçılarımızın məktəb həyatını və cəmiyyətdə və məktəbdə yaşadığımız problemi necə gördükləri çox maraqlıdır. Beləliklə qərara gəldik ki, müəllimlər üçün hekayələr yazılacaq belə bir ədəbi yarışma müəllimlərimiz və cəmiyyətimiz üçün çox yaxşı bir fürsət olar. Müasir bir məktəbin necə olduğunu, müəllimlərin hansı problemlərinin olduğunu, ümumiyyətlə, məktəb mühitində hansı problemlərin olduğunu göstərib və şagirdlərimizin məktəbdə aldıqları doğru dəyərlər haqqında akademik biliklərə paralel olaraq cəmiyyətimizin həqiqətən ehtiyac duyduğunu qəbul etməliyik. Beso Papskua bu il qalib oldu və digər mükafatlar arasında baş sponsor Libert Bankdan 1000 lira aldı. Layihənin adı son zamanlarda yaşadığımız çətin pandemiya fonunda şagird və müəllimlər arasındakı əlaqəni əks etdirir və bir şəkildə bu problemdən çıxış yolda göstərilir. Və formul həmişə bir olan formadır, yəni sevgidir. Uşaqların, müəllimlərin, ümumiyyətlə insanların bir-birinə olan sevgilər. Liberty Bank müsabiqənin başladığı gündən etibarən informasiya dəstəyi verir. Qızıl sponsordan 2021-ci il müsabiqə iştirakçılarına müxtəlif pul mükafat verildi. Strategiyamızın ən vacib hissələrindən biri yüksək sosial məsuliyyətdir, hansı ki, önəmli istiqamətlərdən biri də qayğıdır. Burada təhsilin istiqamətini ayıracağım və konkret olaraq bu sahənin təbliğində fəal iştirak edib maksimum dəstək verəcəyik. Yeni həyat üçün yeni liberti. Bu strategiyanın bir hissəsi olaraq Liberty Bank korporativ və sosial məsuliyyət sahəsində daha bir çox proqram dəstəkləməyi planlaşdırır. Ახლა კი ვნახოთ რა მნიშვნელოვანი მოვლენებით იყო გამორჩეული 11 ოქტომბერი. 1850 წლის 11 ოქტომბერი დაარსდა ქვეყნის უძველესი სიდნეის უნივერსიტეტი ავსტრალიაში, სამი პროფესორით და 24 სტუდენტით. 1984 წლის 11 ოქტომბერი შავი სამშაბათი რუსეთის რუბლმა დოლართან მიმართებაში კატასტროფული დევალვაცია განიცადა. 2011 წლის 11 ოქტომბერი უკრაინის ყოფილ პრემიერ-მინისტრ იულია ტიმოშენკოს 7 წლის თავისუფლების აღკვეთას მიუსაჯეს რუსეთთან 2009 წელს დადებული ხელშეკრულების გამო. 2013 წლის 11 ოქტომბერი ქიმიური იარაღის აკრძალვის ორგანიზაციამ მშვიდობის დარგში ნობელის პრემიის ლაურეატი გახდა.
İndi isə 11 oktyabrın hansı hadisələrlə seçildiyini izləyək. 11 oktyabr 1850-ci ildə ölkənin ən qədim Sydney Universiteti Avstraliyada 3 professor və 24 tələbə ilə qurulub. 11 oktyabr 1994-cü ildə Qara Çərşənbə axşamı Rus ruplu dollara qarşı fəlakətli devalvasiyan yaşayır. 11 oktyabr 2011-ci ildə Ukraynanın keçmiş baş naziri Yulia Timoshenko 2009-cu ildə Rusiya ilə bağlanan müqaviləyə görə 7 il həbs cəzasına məhkum edilib. 11 oktyabr 2013-cü ildə Kimyəvi silahların qadağan edilməsi təşkilatı Nobel sülh mükafatını qazanıb. Sakartveloshi gasuli dğeghamis ganmalobashi COVID infitsirebis 1530 axali shemtkhova dafiksirda. Bolo 24 saatshi koronavirusit kveqnis mashtabit 23 mokhalake gardaitsvala. Koronavirus statistika nakhe chven siuzhetshi. Davadebata kontrolisa da prevensiis tsentris informatsiit bolo 24 saatis ganmalobashi sakartveloshi koronavirusi kidev 1530 adamians daudasturda. Gamojanpitolda 1848 patsienti. Am droistvis sakartveloshi koronavirusis 635583 shemtkhovaa dadasturebuli. Mat choris gamojanpitolda 602362. Gardaitsvala 9279 patsienti. 11 oktyabrs monatsemebit karantinis rejimshia 71 piri statsionarshi metvelqureobis kvesh 4514. Klinikur sastumroshi mqopi pirebi 703. Son 24 saat ərzində Gürcüstanda koronavirusə 1530 yoluxmalı qeyd alınıb. Epidvəziyyətlə bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Son 24 saat ərzində Gürcüstanda koronavirusə 1530 yoluxmalı qeyd alınıb. Son 24 saat ərzində 1848 vətəndaş sağalıb, 23 pasiyent isə dünyasını dəyişib. COVID-19 pandemiyasının yayılmasından bugünə dək ümumilikdə yoluxmalı 635583 təşkil edir. Onlardan 602372 vətəndaş sağalıb, 9269 pasiyent isə dünyasını dəyişib. 71 nəfər karantin rejimində. 4514 nəfər stasiyonlarda həkimlərin nəzarət altında, 703 nəfər isə klinik otellərdə qalmaqdadır. Asetik axıldat 11 oktyabrs, Barneuli TV sainformasiyo qamoşveba. Axali ambebis dasrulebis tənavə tkvən tsin xvalindeli dğis amindis prognozi gelit. Mək etkili survilebit momavar şaxudramda gemşvtobebit naxvamdis. Bugünlük bu qədər. Sabahın hava proqnozu sizi gözləyir. Sağ olun, salamat qalın.